სოფელ ცურტავის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. მათი განცხადებით, დაბა თამარისის ცენტრალური საკანალიზაციო სისტემა დაზიანებულია. ფეკალური მასა გზაზე მოედინება, სასაფლაოს ტერიტორიაზე გროვდება და სოფელში საშინელი სუნი და ანტისანიტარია. აქ ცხოვრობ და ეს კანალიზაცია მოდის იქიდან. აი აქამდე. ძალიან ბევრი სუნი მუნი იქნება. და აი დიდი პალოცა არის, რა ვიცი. ფეკალური მასა ამ ტერიტორიაზე გროვდება და საშინელი სუნია. თითქმის შეუძლებელია აქ გავლა. როგორც მოსახლეობამ განაცხადა, ეტაპობრივად მილების გაწმენდა ხდება, თუმცა პრობლემა ძირეულად არ გვარდება. მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ აღნიშნული მათთვის ცნობილია და სწორედ ამიტომ გამოცხადდა ტენდერი, გამოვლინდა გამარჯვებული შეპესე თერგი, რომელიც საკვალიფიკაციო დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ დაიწყებს მუშაობას. დაბა თამარიში ბოლო პერიოდის მანძილზე ხშირად ხდებოდა საკანალიზაციო ცენტრალური საკანალიზაციო ქსელის გაჭედვა და ეტაპობრივად ხორციელდებოდა მისი გასუფთავება, რაც მოკლევადიან პერსპექტივაში ძლეოდა მხოლოდ მხოლოდ შედეგს. პროექტი შესყიდული იქნა, ატვირთული იყო ტენდერზე, გუშინ შედგა სამშენებლო ტენდერი. გამარჯვებული კომპანია გამოვლენილი არის და ამ ეტაპზე მიმდინარეობს საკვალიფიკაციო დოკუმენტაციის დამოწმება. დოკუმენტაციის დამოწმების შემდეგ აფორდება ხელშეკრულება და დაიწყება სამშენებლო სამუშაოები. დაბა თამარისის ცენტრალური კანალიზაციის რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 116.000 ლარია გამოყოფილი. სამუშაოები წლის ბოლოსთვის დასრულდება.